კიდევ ერთი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განცხადება. როგორ ჩანს, ადმინისტრაციის წარმომადგენელთა ზოგიერთი ნაწილი ვერ აცნობიერებს და აქამდე ვერ გააცნობიერეს, რომ ჩვენ არაფრის გეშინიათ, თქვენ არაფრის გეშინიათ. მოვუწოდებ ადმინისტრაციას შეეშვა დაშინების და მუქარის მცდელობებს. აქ ამ კომპანიაში მუშაობს კომპანიის HR-ი დიანა ჯამბაზიშვილი, რომელიც გურეკავს დასაქმებულებს, ემუქრება და აშინებს. თუ კადრში გამოჩნდებით ჟურნალისტების მიერ გადაღებულ კადრებში, თქვენზე გახორციელდება დევნა და დატოვებ წამსახურს. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ჯამბაზიშვილებს და სხვებს, გაიგეთ, რომ არ გვეშინია თქვენი და ერთხელ და სამუდამოდ შეიგნეთ და შეეშვით, უფრო ნუამწოვებთ, ისედაც ესკალაციის პირზე ყოფ მდგომარეობას. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ, ჩვენ თქვენი არ გვეშინია და დევნა სამართლებრივი ბივის წინააღმდეგ დაიწყება ამის შემდეგ. ამასაც ვნახავთ. შეეშვით მსგავს ქმედებებს. მადლობა ყველას.